Nicola Ceișuili, Umar Guietteba, ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ამ თემაზე სასაუბროდ, კულტურის ყოფილი მინისტრი, რომელიც ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს, მაშინ როგორც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორი, გელათის სამონასტრო კომპლექსში მიმდინარე რეაბილიტაციაში აქტიურად იყო ჩართული. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. Dei madloba moțoiștus. Bătrân Nica, adres mă uismineți concretul liberal de băbii, asebe Hedva, Rogor Hedav, s-a opoziția, Gelatis Gadarčenas, mogui nebit visa ubrept amișe, să hept cu un drevandel briefing zec im kope bodit, rai kobut cu un im tavari satkmeli moțodeba. Mogui să ne bat, adres cu un șeva bidget, ez bolohane bi prostoret, uzdati anițlebi sapčota sakartuloși, ასეთი მართული კულტურა, ასეთი ცენტრალიზებულად და სულ ჰიპერცენტრალიზებულად მართული კულტურა, მე მგონი 30-იანი წლების საქართველოს მე შემდეგ აღარ ახსოვს. Ეს არის ფაქტიურად სპეციალისტებისგან, ექსპერტებისგან დაცლილი მართვა. Შესაბამისად, გადაწყვეტილებები კულტურის მართვის შესახებ, არა მარტო კულტურული მემკვიდრეობის მიმართულებით, არამედ ზოგადად კულტურის სფეროში კაბინეტებში ხდება, მე მგონი ერთ კაბინეტში ხდება და ეს არის სუპერ ცენტრალიზებული სისტემა. Ეს საერთოდ მიუღებელია, ჩვენ ვადევნებდი ახლა თქვენ ეთერში რეპორტაჟ თვალს და უნდა გითხრათ, რომ აი დასანანია რა, რაზე ვწდებით ყველანი. Და პირველ რიგში რაზე ვწდება ქალბატონი პრეზიდენტი და რაზე ვწდება ქალბატონი კულტურის მინისტრი, როდესაც რაღაცა საბავშვო ბაღის გაბრაზებული ბავშვებივით ერთმანეთს რაღაცა ასეთ სრულებით არასახელმწიფოებრივ ქცევაში ხარჯავენ დროს, ხო? Მაშინ, როდესაც გელათი უმძიმეს მდგომარეობაშია, მაშინ, როდესაც მისი მართვის და მისი პროცესის გაჯანსაღების მიმდინარეობაში არც ერთი ნორმალური სპეციალისტი არ არის ჩართული, მაშინ, როდესაც წამყვანი საერთაშორისო ინსტიტუციები ზურგშექცევით დარჩნენ და ქართულმა მხარემ მათ განდევნა პროცესისგან. Საერთოდ საბჭოთა საქართველოსთან მოგესალმებით, ესეთი ვითარებაა დღეს, რომელიც აუცილებლად უნდა შეიცვალოს და შეიცვლება, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ თუნდაც სანდრო შულაბერიძის აი ეს შემთხვევაც ისფერ გალერეაში მომხდარი, ხო, სრულებით თავისთავად უწყინარი შემთხვევა, როდესაც ასეთი დიდი მითქმა-მოთქმის და რეზონანსის გამომწვევი ხდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საზოგადოება რაღაც არაჯანსაღ ვითარებაშია შესული, არაჯანსაღ პროცესებში ვარ ჩესული. ამხელა საჯარისო ამის არის ფორმირება იცავს ცისფერ გალერეას, ხო? ამდენი მითქმა-მოთქმა და ამდენი დრო და ამდენი ენერგია იხარჯება იმისათვის, რაც თავისთავად უნდა იყოს, თავისთავად ღიაობაზე დაფუძნებული. ამ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის კოდექსით და გელათის დაზიანებას, განადგურებას არიძიებენ, ხო? ესეც კონტექსტი არის. საყდრისი წარმოედგინეთ, ძეგლი არ არის და ცხეთის ღვეზელი ძეგლია. Gelatis dazianeba araperi ar ari da kedelze flomasterit dazerili performansi izjeba kanonit saertot absurdshi gvatskhovreben eseni da me vpikrom tlianad amoqiravebulia iseti hierarkhiuli sistema romelika gelatis problemebi tkuentvis ar aris akhali jer kidev 13-14 tslis tsin tu artsdebi kho tkuen mashin rogorts kulturuli memkvidreobis datsvis eronuli saagentos generaluri direktori aktivurad iqavi chartuli მაშინდელ რეაბილიტაციაში. თეაწულუკიანი მუდმივად ამას შეგვახსენებს, თითქოს აი ძველი შეცდომების შედეგია ის, რაც დღეს ხდება. Რა ხდება დღეს გელათი, რატომ არის ასეთ სავალალო მდგომარეობაში? Სამწუხაროდ ეს უბედურება გელათში დგება 2015 წლიდან, როდესაც ახალი ხელისუფლება ამოსული. Დგება ეს საშინელი უხარისხო სამუშაოები, უპასუხისგებლო სამუშაოები, რომელმაც დააზიანა გელათი და სხვა გზა რაღარ არა ქალბატონ თეას, იმიტომ რომ ეს ძალიან კაფეო მიჯნა, ის ყველაფერს აკეთებს, რომ დააძლოს ეს პრობლემატიკა არა და ეს პირიქით, ეს არის საამაყო პროექტი 2008-2012 წლებისა, რომელიც UNESCO-ს მრავალი მისიის დროს შეფასებულია, ეხლაც არც ერთი
სრული ხარისხი დღემდე უჭირავს იმ ნაწილებს, რომელიც ჩემ დროს გაკეთდა და მე ვედექი თავზე და ყველაფერს ვაკეთებდით ფართო საერთაშორისო დახმარებით, წამყვანი რესტავრატორებით, წამყვანი კონსერვატორებით, რომ ეს კარგი ყოფილიყო და ეს რთული პროექტი თავისთავად ძალიან მაღალ ხარისხზე აიწია. Და ყველაფერი ხდება მე 2015-ში სამწუხაროდ. Ვაი თქვენ მუდმივად ააკეთებთ აქცენტს იმაზე, რომ თეატრულუკიანმა არ მოიწვია პროფესიონალები. ეს, ანუ რას დაუკავშიროთ, შეგნებული ქმედება უვიცობასთან, ასე ვთქვათ, არაკომპეტენტურობასთან გვაქვს საქმე თუ რა მიზანი შეიძლება ჰქონდეს? ხო, აი ვინც არ უნდა იყოს გელათის დაზიანება მიზან მიმართულად, მით უმეტეს მინისტრის პოსტიდან არ არის მომგებიან პოზიციაში ყოფნა დამეთანხმებით. იცით, რას თქვენ ჩამოთვალეთ ახლა ეს პატარ-პატარა ცუდი კომპონენტები, მე მგონი ყველაფერი თავს იყრის ამ შემთხვევაში და ძირითადი ხერხემალი არის მე მგონი ხასიათის სიჯიუტე. იმიტომ რომ ადამიანს ურჩევდე და არისმინოს ეს რაღაცა სპეციალური რაღაცა გამონაკლისია და თან ასეთ მაღალ სახელმწიფოებრივ პოსტზე, ხომ? იმიტომ რომ მას ჰქონდა ყველა შესაძლებლობა, რომ ჩართული ყოფილიყო წამყვანი ძალები, მას ჰქონდა ყველა შესაძლებლობა, რომ კრიზისიდან გამოსვლის გზა კარგად დაგეგმილიყო, თუნდაც მისი გამინისტრების დროიდან. მაგრამ აი ეს რაღაცნაირი სიჯიუტე, რომ არავისი არ გაიგონოს, ეგონოს მხოლოდ თავისთავად მართალი, ყველა გულწრფელი ადამიანი ჩამოიშოროს, ხომ? ხავდეს მხოლოდ მორჩილი უმრავლესობას, აი ეს მდუმარე пирамида გააკეთოს, რომ უბატონო თხმას ვერ აუნივერსებს, მოადგილეებს ვერაფერი ვერ უთქვიათ, მონებივით არის მთელი თანამშრომლები გაყურსულები, რომ ეს 1-2 კაპიკი, რომელსაც სახელმწიფო აძლევს, ისიც არ წაართვან და მშივრები არ დარჩნენ ოჯახში, ხო? ეს არის საშინელი რუსული მოდელით მართული, ამ შემთხვევაში კულტურაზე ვსაუბრობთ, მაგრამ აქ გამოვლინებები მთელ სახელმწიფოს ფარავს, ხო? ამიტომ ეს არის რუსული მართვის სტილია, რომელსაც ხალოტონ ჭულუკიანი აი ესე რაღაცნაირად ხელის მუშტის დარტყმით ახორციელებს, არა და კულტურა სრულებით სხვა საპირისპირო ბუნების რამეა. ეს არის ღიაობის, ეს არის თანამშრომლობის, ეს არის გახსნილობის, ეს არის წინსვლის, სიხარულის, თავისუფლების, რა თქმა უნდა, ასპარეზი. მაგრამ ჩვენთან კულტურა არის პირიქით. ამიტომაც აფეთქდა ეს ერთი უצინარი პატარა ნახატი წარწერა მთელ სახელმწიფოში და რაღაცა ამხელა ის გამოიწვია რეზონანსი, ხო? იმიტომ რომ საქმე გვაქვს სრულებით უკუ მართვასთან და არა მართვასთან. ამიტომ ძალიან საწყენია და ძალიან მეწოდება ქალოტონ ჭულუკიანი გითხრა სიმართლე, რომ აი ამ თავისივე დაღებულ მახეში თვითონ გაება, იმიტომ რომ რა რჯი და კაცო, ყველა მადლობას ვეტყოდით, ხო? ეხლა გამოდის ისე, რომ დიდი ამ პატარიანა ყველა რა აზრიც არის, კარგად მოგვეხსენება. სხვა შორის ეხლა თავს იწონებს და გვაყვედრის, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის თურმე ხარაჩოები შეუძენია და ეს არის მისი მთავარი მიღწევა, რომ ხარაჩოებია დამონტაჟებული. ბატონო ნიკა, თქვენ როგორც პროფესიონალს, ახლა რა ვითარებაშია გელათი, რისი გადარჩენა არის შესაძლებელი? ჩვენ ძალიან მძიმე სურათი ვნახეთ, იქ ჩამოცვენილია ძალიან ბევრი ადგილი, ფრესკა განადგურებულია. რა შეიძლება გადავარჩინოთ ამ რეალობაში? ეს პროცესი, გაუარესების პროცესი მიმდინარეობს, ფრესკები შველია, კედლები შველია. ეს პროცესი არის ჯერ შესაჩერებელი, რომელსაც ძალიან ხანგრძლივი პროცესია, 3-დან 5 წლამდე არის ესეთი რაციონალური ვადა თვითონ წამყვანი იუნესკოს წამყვანი ექსპერტების მიერ სახელდებული და ეს მართლაც ასეა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ეს არის უშველებელი კედლები კირხსნარით და ქვითკირით ნაშენი, რომელმაც ამ წლების მანძილზე შესულმა წყალმა მთლიანად გააავშო ისა და დააშველა და მისი გამოშრობა სჭირდება ისეთი ძალიან ზედმიწევნითი ისეთი მულტიღონიზიებები, არამარტო არქიტექტურის, არამედ სახვითი ხელოვნების, ფერწერის, ნესტის სპეციალისტების. იუნესკო მაგას ეუბნება ქართულ მხარეს, რომ სასწრაფოდ გააკეთეთ მართვის გეგმა და გააკეთეთ მულტი კომპონენტური დიაგნოსტიკა და მულტიკომპონენტური მონიტორინგი, იმისათვის რომ ჩვენ მართოთ პროცესი. დღეს ჩვენ პროცესს ვერ მართავთ. აი, როგორც ავადმყოფი შეიძლება იწვეს საოპერაციოში და ექიმები მხრებს იჭეჭავდნენ და არ იცოდნენ რა ჭირს ავადმყოფს დაახლოებით, აი ასეთ ვითარებაში არის დღეს გელათი, როდესაც იქ
გამოვარესების პროცესი მიდის, მიდის გამოხატული გამოვარესების პროცესი, როდესაც ადამიანს ეშინია ზამთრის დადგომა, გაზაფხულის დადგომა, ზაფხულის სიცხე, გაზაფხულის ტემპერატურის ყველაფერი საშიშია, იმიტომ რომ პროცესი გასულია კონტროლიდან, პროცესი გასულია ისეთი მართვის სისტემიდან, ამიტომ აი ესეთ რისკზე და ნაღმზე შედვართ, იმიტომ რომ ეს ფრესკების ეს ჩამოყრა გაგრძელდება, გაგრძელდება ძალიან ისეთი ხშირად არ არის თვალსაჩინო პროცესი, მაგრამ ერთბაშად იჩენს ხოლმე თავს და იმის მაგივრად, რომ ჩვენ გვემკურნალა გელათისთვის წავიდნენ და თავის დანაშაულის დასა ფარად დაიწყეს მისი გადახატვა, მისი ახლიდან მოხატვა, ახალი საღება შეუთავსებელი და არათავსებადი და არაგელათური საღებავი თანამედროვე საღებავების მისი მოხატვა. ამაზეც რო რეაგირება გააკეთეს UNESCO-ს ექსპერტებმა, სწორედ გუშინ თუ გუშინ წინ გამოაქვეყნა ქალბატონო წულუკიანმა UNESCO-ს დაშვნის, სრულებით ნატყუარი, სრულებით სუბიექტურად გადაწერილი ეპიზოდები. ასე რომ ტყუილში არის კონტექსტები მოიკითხა თვითშორის და ამ ბრიფინგზე მხოლოდ მისთვის სასარგებლო კონტექსტი რომ გააცნო მედიას, კრიტიკული ტელევიზია არ იყო დაშვებული, არ დაისვა დამატებით არც ერთი კითხვა, ხო, ესეც სიმპტომია. საქმე რა არის, იცით, მან რაც როგორც პლუსები წაიკითხა და სასურველი, ეს კონტექსტი არ არსებობს ამ ტექსტში. ეს არის უბრალოდ ტექსტის ტყუილი, ხო, ინტერპრეტაცია. მე მგონი საერთოდ რავი, ტყუილი უფრო ვიდრე ინტერპრეტაციაში შედის რაღაცა სიმართლის ელემენტი. ფაქტია, რომ გელათი ნადგურდება, ხო, ეს არის ხელშესახები შედეგი, მძიმე შედეგი და ეს ხდება ქართული ოცნების მართლობის პირობებში, იმ ხელისუფლების, რომელიც ყოველდღე გვიმტკიცებს, რომ ეროვნულ ინტერესებს ემსახურებიან და ეკლესიებში უზარმაზარი სანთლებით ხელში დგანან, მაგრამ ფაქტია, რომ გელათი სწორედ მათ მართლობას ეწირება. ბატონო ნიკა, ვისი პასუხისმგებლობა დადგებოდა დღეს ჩვენ ნორმალურ გარემოში რო ვიყოთ? გამოძიება ახლა ცისფერ გალერეაში გამართულ ფაქტებთან დაკავშირებით მიმდინარეობს, მაგრამ რეალურად რომ ვცხოვრობდეთ ნორმალურ ქვეყანაში, ვინ დაიჯებოდა პირველ რიგში, ვისი პასუხისმგებლობა იკვეთება გელათის შემთხვევასთან დაკავშირებით? რა ვიცი, ახლა მე მათ რა ქვია, არ მინდა ასის პროკურორი ან მოსამართლეს როლი ავიღო, მაგრამ აქ იმდენი რგოლია ერთმანეთთან დაკავშირებული, რომელმაც არც ერთმა არ იმუშავა და ფაქტიურად გამოიწვია გაუარესება მთლიანად ციკლის, რომ ამას დაჭირდება ძალიან ისეთი ძაა ხელისგულზედევს ყველაფერი და მე ამას იმიტომ გეკითხებით, რომ თქვენ წლების განმავლობაში სხვადასხვა სარეაბილიტაციო პროექტში იყავით ჩართული, იცით როგორ არის ეს ყველაფერი გადანაწილებული, პასუხისმგებლობები. ამ შემთხვევაში თეა წულუკიანზე ვსაუბრობთ, მაგრამ ის ადამიანი, ვინც ამ უკანონო დავალებას თუ არაკომპეტენტურ მითითებას ასრულებს, პასუხისმგებელია ამ ყველაფერზე? რა თქმა უნდა, აქ არის შესრულების უხარისხობა, აქ არის შემოწმების უხარისხობა, აქ არის მიღები ცუდი სამუშაოს, როგორც ხარისხიანის ისე მიღების შეცდომა და დანაშაული, აქ არის არ გამოსწორება, როდესაც გამოჩნდა უკვე კატასტროფა და პირიქით ამ კატასტროფის გაღრმავება, ასე რომ ისეთი მრავალკომპონენტიანი თუ მრავალსაფეხურიანი ისეთი გულგრილობაა და რა ვიცი, არ უსურვებ არავის მათ ადგილას ყოფნას და ეს გელათს ვსაუბრობ თან და რაღაცა ისეთია სიმბოლია, რომ ესეთი მწარე თუ ესეთი სიზმარია და გავიგუძებთ და ეს თურმე არ ყოფილა, მაგრამ ძალიან დიდხანს გრძელდება და ამდენი გაგრძელებაც ამ ცუდი სიზმრის აღარ შეიძლება. დიახ, თუმცა დიდი სანთლებით წულუკიანის ეკლესიაში დგომა და პრემიერის დგომა არ უშველის ამ საქმეს კომპეტენცია და პროფესიონალიზმია საჭირო, რომ გელათი გადავარჩინოთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნიკა ნიკალაჩეიშვილი, კულტურის ყოფილი მინისტრი, პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.